ფესტივალის სექტემბრისა და ოქტომბრის კონცერტებში ქართულ შემსრულებლებთან ერთად ამ სცენაზე გამოვიდნენ გერმანელი, რუსი, აზერბაიჯანელი, ოსი, სომეხი, ფინელი, ბულგარელი, ებრაელი, კორეელი, ყაზახი, ესპანელი და სხვა ერების წარმომადგენლები მუსიკოსები. ეს ვნება ჩვენი დიდი მუსიკოსის, ქალბატონი ელისო ვირცალაძის შემოქმედებით მოღვაწეობის 50 წლის დროს. მე ვიკრიბებით თელავში მუსიკის საერთაშორისო ფესტივალზე. ჩამოდის ძალიან ცნობილი პიანისტი ბორის ბერეზოვსკი. ჩვენი სოფლიოში უკვე კარგად ცნობილი მევიოლინე ლიზა ბატიაშვილი. იქნებიან ისეთი მუსიკოსები როგორც ნიკოლას ბლახერია, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო მევიოლინეა დღეს. ასე რომ მრავალფეროვანი საინტერესო პროგრამა ელის ფესტივალის მსმენელს. I'm really excited because two things. One of them is I am a pupil of Elis Vrsalatse. That's why Georgia is always I wonder to go always. And the second thing is this is the opening festival, opening day of this festival, so I can play here in Georgia. Я очень рада после концерта. Я знала, что будет хорошо, потому что такой гениальный дирижер, такой молодой, 18 лет, но уже как мастер. Вот. Так что я себя чувствовала очень свободно, и мне очень нравится здесь играть.